თბილისში საერთოდ ვინთამში საკომუნიკაციო ჰაბის advertising წერტილის პრეზენტაცია გამართა. პრეზენტაციაზე წარმოდგენილი იყო ახალი ინტერნეტ პლატფორმა, რომელიც საქართველოსა და სომხეთში აერთიანებს 8 საერთაშორისო და ადგილობრივ კომპანიას. მაგან თბილისი, UM Georgia, STV Digital, ასევე კედი Momentum, ADSS Sprint, ინიციატივი მაგან ერევანი და UM Armenia. ასევე მჭიდროდ თანამშრომლობს პარტნიორებთან მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში და საერთაშორისო ქსელების წარმოდგენებში. Am crezut că anul băieții cei noi am de nimic etape care au ieșit. Robertul localul bazează așa că orientația lui Danșe mai ușoară. Americanul își are reclamat grupi, Magen Erickson, Ford grupi. Dar mai sunt mereu vitar de bit. Robert, am o ușoară debeli structura, da, și ei cum na am de nimic martuleba. Să reclamăm businessul, da, trebuie să cumpere o companie tvart. Am odgenele. Uprosova, ca agentul tira, dar când ca agentul funcție, da, companie funcție, zogadat, gasul bulia. Ჩვენ ამის მერე მოგვეც საშუალება რომ გავსულიყავით საქართველოს გარეთ და დავიწყოთ სასომხეთის ბაზრის განვითარება 2002 წელს გავხსენით ოფისი სომხეთში და დღეს უკვე ამ ორი კომპანიის და სააგენტოების ჯგუფი გამოდივართ სახელით როგორც Advertising G. ეს არის პირველი და მე ვიტყოდი უნიკალური პლატფორმა რომელიც საშუალებას აძლევს ბიზნეს და კომპანიებს მიიღონ ერთი პანჯრის პრინციპით მომსახურება საქართველოში, სომხეთში და ზოგადად რეგიონში. Უნიკალური არის იმიტომ, რომ ერთ პლატფორმაში გაერთიანებული არის 8 სააგენტო, როგორც საერთაშორისო ისე ადგილობრივი ქართული კომპანიები, ეს კომპანიები ყველა ჩვენი კომპანია. Საუბარი ისეთ კომპანიებზე, როგორც არის Maken, Universal Maken, Momentum, ADSS, STV Digital და ასე შემდეგ. Ეს კომპანიები ჯამში იძლევიან შესაძლებლობას, რომ კომპანიებმა მიიღონ ფულ სერვის მომსახურება, ეგრეთ წოდებული, ყველა მიმართულებით, რაც კრეატივს და მარკეტინგს ეხება და სარეკლამო წარმოებას. Მიიღონ ეს მომსახურებები ერთი პანჯის პრინციპით არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ბიზნესები ზოგადად განვითარდნენ, ეძებენ პარტნიორებს, რომლებიც მიცემენ შესაძლებლობას, რომ მარტივად მიიღონ სხვადასხვა ტიპის მომსახურებები, იმის გარდა იმის ნაცვლად, რომ ვთქვათ, ელაპარაკონ სხვადასხვა კომპანიებს და მოძიების პროცესში იყვნენ. Მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ Advertising G-თან პარტნიორობის და ამ პლატფორმაზე მუშაობის შესაძლებლობა მოგვეცა. Ძალიან მარტივად რომ ვთქვა, ჩვენი პარტნიორობის მთავარი мотиваცია ის მასშტაბური პოტენციალი და სამომავლო გეგმებია, რომელიც ერთად გვაქვს და რომლის საშუალებითაც ერთად ბევრ მნიშვნელოვან და საინტერესო კლიენტს მოვიზიდავთ.